მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა აღმოაჩინე ჩინეთი ტალღაზე 96 და 3 ალექსანდრა ლატარიასთან ერთად. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია მარია არქანია, პროექტ აღმოაჩინე ჩინეთის ორგანიზატორი და ასევე საქართველოს ჩინეთის კვლევითი ინსტიტუტის წარმომადგენელი. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან სტუმრობისთვის. და მოდით დავიწყოთ თავიდან და შევეხოთ თქვენს პროექტს აღმოაჩინე ჩინეთს და ერთ ანუ ახალი გახსნილი როგორც ვთქვი და ფორმირების ეტაპზე ახლა თქვენი კვლევითი ინსტიტუტი თუ სწორად ვამბობ, საქართველოს ჩინეთის კვლევითი ინსტიტუტი დიახ. აღმოაჩინეთ ჩინეთი, ეს გახლავთ ორდღიანი პროექტი, რომელშიც ჩართულები იყვნენ როგორც სტუდენტები, ასევე სკოლის მოსწავლეები. მთავარი მიზანი იყო მიგვეწოდებინა ინფორმაცია, ასე ვთქვათ, საქართველოსა და ჩინეთის სახელმწიფო მოდელების შესახებ. საჯარო პოლიტიკა, რაც არის ფუნქციონირებს როგორც საქართველოში, ასევე ჩინეთში, განვიხილეთ ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხები ჩინეთისათვის, საქართველოსათვის, როგორც ეკონომიკური კუთხით, ასევე პოლიტიკური კუთხით. ამასთანავე შევეხეთ ისეთ საკითხებს, როგორიც არის ტერორიზმი, ასე ვთქვათ, სახელმწიფოების სამოქმედო გეგმა აღნიშნული საკითხების მიმართ და ასე ვთქვათ, დისკუსიის ფარგლებში განვიხილეთ და ასე ვთქვათ, შევაჯამეთ სტუდენტების მხრიდან დანახული, ასე ვთქვათ, რეალობა. გასაგებად და თქვენი ცენტრი კვლევითი ინსტიტუტი, რომელიც ახლა ფორმირების ეტაპზე. რას მოიცავს და როგორი იქნება საქართველოს აღნიშნული პროექტის ჩატარების შემდეგ დიდი გამოხმაურება გამოიწვია მან და გადავწყვიტეთ, რომ გაგვეგრძელებინ ამ კუთხით მუშაობა და სწორედ ამიტომ, ასე ვთქვათ, დაინტერესების გამო ჩინური მხარიდანაც წამოვიდა დაინტერესება და გვინდა, ანუ უკვე ფორმირების ეტაპზეა ჩინეთ საქართველოს, ასე ვთქვათ, კვლევითი ინსტიტუტი, რომლის მთავარი სამოქმედო გეგმა და მთავარი მიზნები იქნება ანალიზოს ჩინეთსა და საქართველოს შორის არსებული ეკონომიკური კავშირები, პოლიტიკური კავშირი, ასევე ხელი შეუწყოს განათლების ფორმირებას და რეალურად განვითარებას ჩინეთ-საქართველოს შორის. ეს ყველაფერი მიღწეული იქნება სხვადასხვა ხალხის პროექტების ორგანიზებით, გასვლითი პროგრამებით და ამასთანავე ის იქნება კვლევითი პროექტები, რომელშიც ჩართულები იქნებიან როგორც უშუალოდ სტუდენტები დაინტერესებული მხარის ქართველები, ასევე ჩინელებიც, ანუ იქნება საერთაშორისო პროექტებიც. გეგმოთ ყოველ შემთხვევაში და ნახოთ რა როგორ იქნება. გასაგებია. თქვენი პროექტის ფარგლებში თქვენ მუშაობთ სხვადასხვა თემაზე და ვიცი რომ ერთ-ერთი მათგანი იყო მედავე სტარი ზუსტად ამ სახის შეხვედრა შანხაის თანამშრომლობის ორგანიზაცია. და მოდი დაწერილებით რომ მოუყვეთ ჩვენს მენელს და მაყურებელს რა სახის ორგანიზაცია არის ეს, რას ემსახურება და ვინ არიან მასში შემავალი წევრები, იმიტომ რომ ნაკლებად ცნობილია მაინც საქართველოში ჩვენთვის. დიახ. შანხაის ორგანიზაცია ეს არის რეგიონალური საერთაშორისო ორგანიზაცია, რომელიც ასე ვთქვათ 2001 წლიდან ფუნქციონირებს, საფუძველი ჩაეყარა, რა თქმა უნდა, 6 ქვეყნის მიერ, ანუ თავდაპირველად ეს იყო რუსეთის ფედერაცია, ყაზახეთი, ჩინეთი, ყირგიზეთი და ასე შემდეგ. აღნიშნული, ასე ვთქვათ, ორგანიზაციის მთავარი ამოცანა არის როგორც წევრ ქვეყნებს შორის პოლიტიკურ-ეკონომიკური მდგომარეობის ურთიერთობების წარმოება და უფრო გაღრმავება, ამასთანავე გლობალურ ასპარესზე არსებული პრობლემების და საკითხების მიმართ კონკრეტული სამოქმედო გეგმის ჩამოყალიბება, როგორც არის უკვე აღნიშნე ტერორიზმი, ამასთანავე ნარკოტიკებთან ბრძოლა. ასევე მოიცავს კულტურულ სფეროებს, როგორც არის სპორტი, ანუ მათთვის მთავარი ამოცანა არის სპორტის, ასე ვთქვათ, დელიბერალიზაცია, ანუ რაღაც პოლიტიკური გავლენის შემცირება და ამისათვის ისინი დგამენ და იმუშავებენ სპეციალურ დოკუმენტებს. მათ ასე ვთქვათ, შეიმუშავეს სამოქმედო გეგმა 2023 წლამდე, რომელშიც გათვალისწინებულია ტერორიზმთან ბრძოლა, ნარკოტიკებთან ბრძოლა, ასე ვთქვათ, სხვადასხვა სახის ეკონომიკური პროექტების განხორციელება, რომელიც დადებითად აისახება როგორც ამ წევრ ქვეყნებზე, ამასთანავე ხელშეუწყობს საერთაშორისო დონეზე ურთიერთობების გაღრმავებას სხვადასხვა ქვეყნებთან, იქნება ამერიკა შეერთებული თუ სხვა, ან საერთაშორისო ბაზარზე გასვლა. ამ კუთხით, ანუ ყოველწლიურად ხდება სამიტი და წევრ ქვეყნებს, ასე ვთქვათ, საშუალება აქვთ წარადგინონ მათი პოზიციები კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით და განხილოს დისკუსიის საფუძველზე შეიმუშავონ საბოლოო გეგმა, სამოქმედო გეგმა, რომელიც ერთი წლის განმავლობაში, ასე ვთქვათ, ხორციელდება. გასაგებია. სად ჩატარდა წელს შანხაის თანამშრომლობის ორგანიზაციის სამიტი? მიუხედავად იმისა, რომ მას ქვია შანხაის თანამშრომლობის ორგანიზაციის სამიტი, ვიცი რომ ამ ქვეყანაში ის არ ჩატარებულა. მოდი მე სწორად გამოვთქვა, რა ხანს მაინც სინოლოგიურ სპეციალისტებს ჩატარდა ერთ-ერთი ზღვისპირა ქალაქ ცინდაოში, რომელიც არის ულამაზესი ქალაქი. მიუხედავად იმისა, რომ მას სახელი ქვია შანხაის თანამშრომლობის ორგანიზაციის, ყოველთვის შანხაიში არ ტარდება, რა თქმა უნდა, გადის სხვა ქალაქებშიც.
და დეკლარაციასაც მოდი შევეხოთ. რაღაც 2-2 სიტყვით შანხაის თანამშრომლობის ორგანიზაციის ამ სამიტზე გაფორმდა ცინდაოს დეკლარაცია და რას გულისხმობს ეს დეკლარაცია კონკრეტულად? დიახ, ცინდაოში, ну, ასე ვთქვათ, წერმა ქვეყნებმა, როგორც უკვე ჩამოთვალეს ამათ უკვე, ასე ვთქვათ, საუბრისას, განიხილეს ისეთი მნიშვნელოვანი საკითხები, როგორიც არის, ასე ვთქვათ, ნარკოტიკებთან ბრძოლა, ისევ ტერორიზმი, ამასთანავე ურთიერთობები ჩინეთის რესპუბლიკასა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის, ის დადებითი პროცესები, რაც მიმდინარეობს ამ კუთხით და რა გავლენა შეიძლება მან იქონიოს ეკონომიკურ, ასე ვთქვათ, მდგომარეობაზე. ამასთანავე ისინი შეთანხმდნენ, რომ შეეცდებიან, ასე ვთქვათ, ებრძოლონ სხვადასხვა გზით ტერორიზმს კიდევ ერთხელ, იმიტომ რომ, ასე ვთქვათ, აღნიშნულ ქვეყნებში რეალურად და საერთაშორისო დონეზეც ალბათ ამეხტახმებით, რომ ექსტრემიზმი ძალიან, ასე ვთქვათ, მწვავე პრობლემაა და ექსტრემისტული დაჯგუფებები აღნიშნულ ქვეყნებში ძალიან დიდ საფრთხეს უქმნიან მოსახლეობას და პოლიტიკურ მდგომარეობას. აქედან გამომდინარე, მათთვის, ანუ აღნიშნულ სახელმწიფოებისათვის მართლაც მნიშვნელოვანია ამ კუთხით, ასე ვთქვათ, მუშაობა. ამასთანავე, ამ დოკუმენტში ყურადღება გამახვილდა ეკონომიკურ სფეროებზე და აქედან გამომდინარე, იქმნება კონკრეტული იგეგმება, კონკრეტული ღონისძიებები აღნიშნული სფეროს გასავითარებლად, როგორც უშუალოდ ამ ორგანიზაციის ფარგლებში, ასევე ორგანიზაციის ფარგლებს გარეთაც, რაც გულისხმობს იმას, რომ უნდა მოხდეს კონკრეტული მოლაპარაკებების წარმოება, ან როგორც ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ასევე სხვა სახის სახელმწიფოებთან, რათა მოხდეს ექსპორტის გაზრდა და კონკრეტული, ასე ვთქვათ, პროდუქციის გაცვლა, გამოცვლა, რაც უკვე საბოლოოდ მერე უკვე აისახება კიდევაც, როგორც სახელმწიფოს მთლიან შიდა პროდუქტს, ასევე მთლიანად რეალურად ორგანიზაციის შემოსავალზე. გასაგებია. კარგით, ძალიან დიდი მადლობა. მადლობა მოწვევისთვის. თემატიკისთვის და ჩვენ დავალოდებით თქვენი საქართველოს ჩინეთის კვლევითის ცენტრის უკვე ოფიციალურად მუშაობის დაწყებას, დაფუძნებას და უკვე მერე თქვენს პროექტებსაც გამიხილავთ და დიდი სიამოვნებით მოგიწევთ ჩვენთან სტუდიაში თქვენი ახალი გეგმები და ახალი პროექტებით. მე შევახსენ ჩვენს მაყურებელს და მსმენელს, ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო მარია არქანია, პროექტ აღმოაჩინე ჩინეთის ორგანიზატორი და ასევე საქართველოს ჩინეთის კვლევითი ინსტიტუტის ერთ-ერთი დამფუძნებელი. ეს იყო გადაცემა აღმოაჩინე ჩინეთი, ტალღაზე 96 და 3 ალექსანდრა ლატარიასთან ერთად. მე სულ რაღაც ხვალამდე გემშვიდობებით, წარმატებულ და ბედნიერ დღეს გისურვებთ ყველას.